შესაძლებელია თუ არა შეინარჩუნოს ადამიანმა ახალგაზრდობა ძვირადღირებული სალონური პროცედურების გარეშე. მოვლილი სახისკანი ნაოჭების გარეშე ხომ ყველას დიდი ოცნება არის. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი შესაძლებელია ერთი ძალიან მარტივი მეთოდით. ეს არის პროფილაქტიკის მიზნით კოლაგენის შინაგანად მიღება. იცით რატომ იწყება დაბერების პროცესი 25 წლის შემდეგ? ზუსტად ამ დროს ხდება ჩვენს ორგანიზმში კოლაგენის დაკარგვა. ასაკის მატებასთან ერთად მისი რაოდენობა სულ უფრო მცირდება და შესაბამისად ჩვენი კანი ხდება უფრო მშრალი, ჩნდება წვრილი ხაზები, შემდეგ ნაოჭები, თმა და ფრჩხილებიც ხდება თხელი, მტვრევადი და ასე შემდეგ. არსებობს კოლაგენის შემცველი კრემებიც, თუმცა კოლაგენის მოლეკულა არის საკმაოდ დიდი იმისათვის, რომ გადალახოს ბარიერი და შეაღწიოს კანის ღრმა ფენებში. ასე რომ მისი შედეგი ახლოს ვერც მოვა შინაგანად მისაღებ კოლაგენთან, რადგან ამ შემთხვევაში ხდება კოლაგენის შეთვისება უჯრედულ დონეზე და მისი ეფექტი არის გაცილებით ძლიერი ვიდრე კრემის შემთხვევაში. შეერთებულ შტატებში ჩატარებული კვლევის შედეგად დადგინდა, რომ ქალბატონები, რომლებიც 8 კვირის განმავლობაში იღებდნენ შინაგანად კოლაგენს, ნაოჭები შეუმცირდათ 20%. ეს გახლავთ კომპანია Greenway-ის კოლაგენი დასალევი ფორმით და პროფილაქტიკის მიზნით ერთი კურსისათვის საჭირო არის სამი კოლოფის მიღება. კოლოფში მოთავსებული არის 10 ცალი პაკეტი, რომელიც უნდა გახსნათ წყალში და საღამოს საათებში მირთვათ. წელიწადში ორჯერ კოლაგენის კურსის ჩატარების შემთხვევაში თქვენ მუდმივად გექნებათ მოვლილი თმა, კანი, ფრჩხილები, შეინარჩუნებთ ახალგაზრდობას, იქნებით ყოველთვის ფორმაში, ჯანმრთელი და მომხიბვლელი. და ეს ყველაფერი ძვირადღირებული სალონური პროცედურების გარეშე.